სტუმართან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმარი კი გახლავთ საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი. დაგლოცეთ მამა. ღმერთმა დაგლოცოთ, მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებ ჩვენთან მოგზანებისთვის. მადლობთ მოწვევისთვის. მამა, ნებიშ ვიდეოში ვიმყოფებით, ვიხსენიებთ იმ დღეებს, მაცხოვრის ამ ქვეყნიური ცხოვრების უკანასკნელ დღეებს ვიხსენიებთ და თითოეულ ამ დღეს, ანუ ნებიშ ვიდეოლის ყოველ დღეს ჩვენ ვუწოდებთ დიდს. დიდი ორშაბათი, დიდი სამშაბათი და დღეს არის დიდი ოთხშაბათი. თუ შეიძლება გამგვიმართოთ, რატომ უწოდებთ ასე? დიახ, ალბათ უფრო ცოტა შორიდან უნდა დავიწყოთ ამის შესახებ საუბარი, იმიტომ რომ თვითონ აი ამ მარხვას ეწოდება დიდ მარხვა. დიახ. მაგრამ დიდ მარხვა მოიცავს 40 დღიან პერიოდს. და საინტერესოა, მაშინ ეს ერთი კვირა რაღა არის? იმიტომ რომ ეს ერთი კვირა დიდ მარხვის სათვალავში არ არის. ეს არის ესე იგი დაწყება მარხვის და მე-40 დღე მთავრდება ბზობის დღესასწაულით. და აი ეს ერთი კვირის განმავლობაში, რომელსაც თითოეულ დღეს დიდს უწოდებთ ჩვენ, თუ კი მარხვა არ არის, ესე იგი მარხვაზე უფრო ზიაღმატებული რამ ყოფილა. გამომდინარე იქედან, რომ აი როგორც ჩვენს ეკლესიაში გახლავთ დადგენილი 12 საუფლო დღესასწაული, მაგრამ სინამდვილეში ხომ 13-ია, იმიტომ რომ აღდგომა აი ამ 12-ში არ შედის. მაგრამ აღდგომის დღესასწაული არც 12-ში შედის და არც ესე ათვლით იწყება, რომ პირველი ის არის, მაგრამ ამ დღესასწაულებზე ყველაზე უფრო აღმატებული გახლავთ აღდგომა, იმიტომ რომ ის პირველი არ ეწოდება მას, მას ეწოდება ყველაზე უდიდესი. დიახ. ესევე გახლავთ ეს დღეები, რომ თავიანთი სულიერი მნიშვნელობით გახლავთ ეს დღეები ძალიან დიდი, იმიტომ რომ ეს გახლავთ მაცხოვრის ამ ქვეყნიური მოღვაწეობის უკანასკნელი პერიოდი და თითოეული დღე რაღაც მის ქმედებას, კონკრეტულ ქმედებას უკავშირდება. აი თქვენ გამოაცხადეთ წეგან, რომ დღეს დიდი ოთხშაბათი. დიახ. რომ ესე იგი ის დღეა, როდესაც იუდამ გასცა მაცხოვარი. საერთოდ წელიწადის განმავლობაში ცოტას გადაახვევ და გეტყვით, რომ ორი დღე კვირაში რატომ არის მარხვა, ოთხშაბათი და პარასკევი, რას უკავშირდება? ეს არის სწორედ ამასთან დაკავშირებული, რომ ერთი, როდესაც მაცხოვარი გასცა იუდამ, ეს არის ოთხშაბათი დღე და მეორე დღე პარასკევი, როდესაც ჯვარსაცვეს მაცხოვარი ჩვენ იესო ქრისტე. აქედან გამომდინარე ეს ორი დღე სრულიად წელიწადის განმავლობაში მარხვა არის, მაგრამ აი ამ კვირაში განსაკუთრებული მსახურებები აღევლინება და ამის შესახებაც თუ საინტერესო იქნება ჩვენ ვისაუბრებთ და ქვემოთ. დიახ. თუ შეიძლება უფრო კონკრეტულად დღევანდელი დღის მნიშვნელობის შესახებ რომ გვითხრათ და აი ბძანეთ თქვენ უკვე მსახურებების შესახებაც, დღეს რა მსახურება აღევლინება? როგორც ვიცით, პირველ შეწირულის ლიტურგია. დიახ, ეს სამი დღის განმავლობაში, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, პირველ შეწირულის ლიტურგია აღევლინება, იმიტომ რომ ეს სამგლოვიარო დღეები გახლავთ და გამომდინარე აქედან არში წირვა საერთოდ საზეიმო განწყობასთან ასოცირდება. ნებისმიერი წირვა, მაგრამ აი პირველ შეწირული უფრო სამგლოვიარო რომ სახურებისა გახლავთ, იმიტომ რომ შავი შესამოსერითაც კი, აი გარეგნული თვალითაც კი ესე აღიქმება, ეს დასანახად, რომ შავი შესამოსელით იმოსება სასულიერო პირი. ფარდებიც კი, რომელიც საკურთხეველზე კიდია, აი ისინიც კი შავი ფერისა არის. ამიქედან გამომდინარე გლოვის ნიშნად და მწუხრის ლოცვაზე ხდება აი ამ პირველ შეწირული წირვის აღსრულება და აი ამ სამი დღის განმავლობაში ეს სრულდება. და პარალელურად იკითხება სახარების ოთხთავი. ანუ ორშაბათს დავიწყეთ მათე მთლიანად წავიკითხეთ მარკოზის ნახევარი. გუშინ სამშაბათს წაკითხული იქნა დარჩენილი მარკოზის ნახევარი, ლუკას ნახევარი. აი დღევანდელ დღეს წაიკითხება დარჩენილი ლუკა და იოანეს სახარება ვიდრე ვნებამდე. ანუ ქრისტეს ვნების ისტორია, სადაც არის უკვე მოთხრობილი და აი ეს ვნების ისტორია უკვე პარასკევს წაიკითხება, როდესაც ვნება მოხდა. ანუ ეს თითოეული დღე გათვლილი გახლა, როგორც ხდებოდა, რაც იყო სინამდვილეში, აი ყველაფერი ის იკითხება და ჩვენს თვალწინ ცოცხლდება, როდესაც ამას ადამიანი უსმენს, განსაკუთრებული განცდა აქვს, რომ ეს ყველაფერი გაცოცხლდა, ის ბზობა როგორ შევიდა იერუსალიმში და მერე თითოეული დღე აი მოღვაწეობისა და აი ამ ეს ხო სახარებაშია მოთხრობილი. აი ამას ვკითხულობთ სწორედ ამისათვის, რომ გაცო ცხლდეს ჩვენს წინაშე ის რაც მოხდა, როგორც მაცხოვარი ბრძანებს აი დიდ ხუთშაბათს ხვალინდელ დღეს, რომ როდესაც პურს და ღვინოს აკურთხებს და ამბობს, რომ ეს არის ჩემი ხორცი და ეს არის ჩემი სისხლი, ამბობს, რომ ამას ყოფთეთ მოსახსენებელად ჩემდა. ანუ ეს გახსენება თითოეული აი ამ მისი ცხოვრებისეული ამ ბოლო წუთების ამ ეპიზოდებისა ჩვენს მეხსიერებაში აცოცხლებს იმას, რომ ქრისტემ რა გააკეთა და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ. დღევანდელი დღე, როგორც აღნიშნეთ, არის გაცემის დღე, მაგრამ რა უძღოდა წინ აი ამ გაცემას? ესეც ჩვენს უნდა გავაცოცხლოთ რაღაც ჩვენს მეხსიერებაში, რომ იუდა, რომელიც ერთ-ერთი მოციქულთაგანი გახლავთ, 12 მოციქულთაგანი,
როგორ შედის აი ამ საცდურში? მასო გვადრუცი ებარაო ძველი ქართული სიტყვით, ეს არის ქისა, რომელიც ფულის შესანახია და მათ ჰქონდათ საერთო ფული. თუ რაიმე შემოწირულობა შემოდიოდა მათთვის და რაღაცა თქვა მოციქულებს ჰქონდათ, ეს იყო საერთო მათი ხარჯი. და ეს გვადრუცი, ანუ ეს ქისა, ჰქონდა იუდას მიბარებული, რომ მერე თქვა დაავალებდნენ რაღაც ხარჯები იყო გასაწევი ან მათი მოგზაურობის ან საჭმლის თუ რავიც რაღაც ნებისმიერი მოთხოვნა რაც ექნებოდათ ან გაჭირებულთა დასახმარებლად და აქედან იუდა თქვა გასცემდა ხარჯებს. მაგრამ მოხდა ესეთი რამ, რომ როდესაც მაცხოვარი იმყოფება ერთ-ერთ ფარისევლის სახლში, სიმეონ ფარისევლის სახლში, იქ მოვა მარიამი ლაზარეს და და ნელსაცხებელს გახსნის და დაასხავს მას თავს. და ეს ნელსაცხებელი გახლავ ძალიან ძვირადღირებული. იმდენად ძვირადღირებული, რომ აი შედარება შეიძლება, რომ 300 დრაკანად გაიყიდებოდა, ესე ამბობს იუდა, გაბრაზდება, რომ რატომ გააკეთავისო, ესო შეიძლებოდა 300 დრაკანიო ამაშიო გავყიდდითო, მოგცემდენო და ჩვენო მასო გაჭირვებულებს დაურიგებდითო. შედარებისთვის რა შეიძლება იცით გითხრათ, რომ როდესაც 5000 კაცს დააპურებს მაცხოვარი, იქ ესე უმნებიან მოციქულები, რომ გაუშვიო ეს ხალხიო, რომ შივრები არიანო და მაცხოვარი ეუბნება, თქვენ თვითონ აჭამეთო და როგორ ვაჭამოთო, იმდენი ხალხიაო, რომ 200 დრაკანის პური არ ეყოფაო. წარმოგიდგენიათ, თუ კი 5000 კაცს 200 დრაკანის პური დააპურებს, ანუ რა თანხის ოდენობაზეა საუბარი, რომ ძალიან ძვირადღირებულია ეს ნელსაცხებელი, ანუ 300 დრაკანის შესაბამისად უფრო მეტია. და იუდა ვითომ გაჭირვებულებზე ზრუნავს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჯერ ერთი იგზის მოძღვარი, მოძღვარი რომელიც ქრისტეს გულისხმობ, რა თქმა უნდა, და თუ კი საყვედურია სათქმელი, ის იტყვის, შენ რატომ ამბობ ამ საყვედურს, იმიტომ რომ შენ არ გეკუთვნის საყვედურის ქვეშ, შენთვის ხომ არ დაუსხამთ ეს ნელსაცხებელი თავზე, ან თუ გასაყიდი იყო მაცხოვარმა რა წინასწარ არ იცოდა, ეს ეთყოდა რომ არ გააკეთო ეს საქციელი, ამ ნელსაცხებელს ჩვენ გავყიდ, მან ესე იგი მოძღვარზე წინ დააყენა თავისი თავი, რომ მას ესე იგი უფრო მეტად ეცოდება თითქოს გაჭირვებულები და ის ესე იგი განცდა აქვს მას ამისა, რომ ვიღაცა შეიცოდოს, ვიდრე მოძღვარს. და ვერცხლის მეყვარეობის სცენით იყო შეპყრობილი, სწორედ ამიტომ მოხდა ეს, რომ ის გვადრუცი, რომელიც ქისა რმას რომ ებარა, ალბათ თავისივე ინიციატივით ებარა. შეიძლება თქვა კიდეც, რომ მე მექნება ეს ქისა, თუმცა კი ეხლა ესე დამტკიცებით ამას ვერ ვიტყვით, მაგრამ დიდი შანსია ამის, რადგანაც ესეთი ამბიცია აქვს და ამას ამბობს, რომ ეს ნელსაცხებელი რატომ არ გავყიდეთ ჩვენ, რატომ დავუღარეთ ესე და არ ემეტება თითქოს თავისი მოძღვრისთვის მას ეს ნელსაცხებელი და საყვედურს ამბობს. და მაცხოვარი ამბობს, რომ ესო ჩემს დასაფლელ წინასახით, იმიტომ რომ ნელსაცხებელს ცხებდნენ გარდაცვლილ ადამიანებს. და ჩემი დაფლის წინასახი არისო ესო, რაც ამ ქალბატონმა გააკეთაო. და გაჭირვებულებიო, მარადის თქვენთან არიანო და თუ კი გენდომებათ, მე მუდმივად დაეხმარებით ამას მათ. და ეს კიო, ეს ამბავიო, სადაც სახარება იქადაგებაო, ყველგან იქნება ნათქვამიო ამ ქალის მიერ გაწეული ესეთი ხარჯი. და მართლაც აი ხომ ხე ناقოფით შეიძლება. აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იუდას ეს საქციელი და ნათქვამი, რომ ის ვითომ გაჭირვებულებზე წუხს, თუ გაჭირვებულებზე წუხს, როგორ შეიძლება რომ ადამიანი ესეთი გულშემატკივარი იყოს გაჭირვებულებისა და წავიდეს მერე და ადამიანი გაყიდოს 30 ვერცხლად. ანუ ამაზე გაბრაზებული, რომ რაღაცა მათ იქ საყვედური მიიღო მაცხოვრისგან, რომ ეს ნელსაცხებლის გაყიდვის შესახებ, როცა თქვა, ეხლა ესე პირდაპირ თუ არა, ნუ მაინც ხომ მასზე იყო ეს საყვედური, რომ არ უნდა ეთქვა მას ესეთი სიტყვები, ამაზე გაბრაზებული და ვერ მიმღებელი იმისა მაცხოვრის ესეთი თავმდაბლობისა, რომ ის მოციქულებს ფეხებს დაბანს, აი ვერ გებულობს და ვერ ღებულობს ამას ყველაფერს. გაცემის აქტი ამ დროს უკვე ჩადენილია. მიდის და დიახ, გასცემს ფეხბურთის დროს ჩადენილია, მაგრამ ხომ შეიძლება გამოასწოროს მან და აღარ გააკეთოს ეს და იქამდე დაუბრუნოს ეს 30 ვერცხლი უკან აი ამ გდომთავრებს, ვიდრე მოხდება მისი გაცემა. და მე რე გაცემის შემდეგ კი არა რომ მეო მართალი სისხლი მოგეციტო ვითომ სინანულში რომ არის, ესეც რო სინანული ამ პარტავნების შედეგი გახლავთ ეს, იმიტომ რომ მართლაც სინანული რომ ქონოდა მივიდოდა და ბოდიშს მოიხდიდა, მან ბოდიში კი არ მოიხადა, წავიდა და თავი ჩამოიხრჩო, გამომდინარე იქედან რომ აი ბოდიშის მოხთა მას გაუჭირდა. დიახ, ეს ამ პარტავნების შედეგი გახლავთ სწორედ. და წმინდა მამები ესეც საინტერესო რამეს წერენ, აი წეღან გავიხსენე ჩვენ ხუთი პურის კურთხევით, როდესაც 5000 კაცი დაპურდა. იქ
დარჩენილი საკვები 12 გოდორი დარჩა. და ეს 12 გოდორი 12 მოციქულზე განაწილდა, თითოეულს ჰქონდა მოკიდული ეს ხარზე და მოკონდა. და იუდამო, კარგიო, აი ეს ფეხდბანის სიმდაბლე ვერ გაიგო, თქვათ იქ რაღაც ახსრულებული სასწაულები ვერ გაიგო. ის მაინც როგორ არ გაახსენდაო, რომ გოდორი რომ მოკონდა უდაბნოში, ხარზე მოკიდებული. საიდან იყო ეს გოდორი, რამ გაავსო? ხუთი პურით შეიძლება 12 გოდორი გაივსო? აღარ ვსაუბრობთ, რომ იქ 5000 კაცი დაბურდა იქამდე და ამის შემდეგ გაივსო ეს ნამუსრები 12 გოდორი. აი ეს ყველაფერი იმაზე მეტყველებს, რომ ბოროტება ძალიან ხშირად თავის თავს ებრძვის და თავის საწინააღმდეგო საკეთებს. აი უნდა გავიხსენო კიდევ აი ამ სახურებიდან ერთი მომენტი, რომ მწუხრად, აი პირველ შეწირული რას როცა ებმება აი ამ წუხს, იკითხება აი ამ დღეებში გამოსულათა წიგნი, ანუ მოსეს ხუთ წიგნეულის მეორე წიგნიდან გამოსულათა საკითხავი, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით, სულიერი მნიშვნელობით ნიშნავს ეგვიპტე ასოცირდება ჯოჯოხეთთან და ხალხის გამოყვანა აი ამ ჯოჯოხეთიდან ნიშნავს იერუსალიმის ამოთხესთან ასოცირდება და აღთქმული მიწა და ნიშნავს სწორედ აი ამ გამოხსნას ჯოჯოხეთიდან და დაბრუნებას სასუფეველში. რაც ქრისტე მაღასრულა, მოსე ამ შემთხვევაში ქრისტეს წინასახე გახლავთ. და ყველაფერი ისე უკავშირდება ერთმანეთს, მისი შობაც კი მოსე იშვა მაშინ, როდესაც ფარაონის ბრძანებით ყველა ვაჟი უნდა დახოცილიყო. ნახეთ, ქრისტე რომ იშვა ჰიროდიმ ბეთლემში, დახოცა ყველა ვაჟი 2 წლამდე ვინც იყო. ანუ აი ესეთი სახესიმბოლოები და ესეთი კავშირები ჩვენ კიდევ ერთხელ გვიცოცხლებს აი ამას ყოველივეს, აი ამ ისტორიულ რეალობას, რაც სინამდვილეში მოხდა და აღესრულა და რაც ღვთის განგებულებით ესე ჩვენ და საცხონებლად აღესრულა. მამალ, სენი რომელთან შეპყრობილი იყო იუდა ვერცხლის მოყარებას გულისხმობ, ჩვენი ეპოქისთვის არ არის ნამდვილად უცხო, კაცთა მოდგმის უმეტესობა იღწვის სიმდიდრისთვის, ფულისთვის. და ხომ არ ვემსგავსებით იუდას, როდესაც ვთქვათ ფულის გამო შეგვიძლია მეორე ადამიანს უღალატოთ? დიახ, არის ნამდვილად, ეს კერპსახურება არის ხო? ადამიანებს ძალიან ხშირად ესე წარმოუდგენიათ, რომ აი კერპსახურება როგორი სიბნელია, შეიძლება გითხრას ვინმე და მის წარმოუდგენაში კერპის მსახურება იყოს, რომ რაღაც ქანდაკება დგას და მიდიან ადამიანები აი ამ ხელით შექმნილ ქანდაკებასთან, რაც უკიდურესი გონების სიბრმავეა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ხელით რაიმე შექმნილი იყოს ღმერთი. დიახ. და მიდიან აი ამ ხელით შექმნილ ქანდაკებასთან და სცემენ მას თაყვანს და რაღაც მსხვერპლს შეესწირავენ მასთან. მართლაც უკიდურესი ეს გახლავთ ეს რაღაც სიბნელე, მაგრამ ნახეთ როგორი მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ვერცხლის მოყარება, მისი კერპი არის სწორედ ვერცხლი. ანუ მას არ შეუძლია ის, რომ რაღაცა ფული არიშოვოს და რაღაცაზე უარი თქვას. ანუ ყველანაირ ესე იგი საშუალებას გაამართლებს იმისთვის, რომ მან თქვა ფული იშოვოს. და არ არის ყველანაირი საშუალება ამისთვის გამართლებული, იმიტომ რომ ადამიანმა პირველად სულის ცხონებაზე უნდა იფიქროს. პირველად ეძიებდით სასუფეველსა ცათასა და სიმართლესა მისსა. აი ეს არის ადამიანის ცხოვრების მიზანი, რომ ის ცათა სასუფეველს უნდა ეძიებდეს, დაკარგულ სამოთხეს, რომელიც მან ცოდვის შედეგად დაკარგა და ამის შემდგომ ყოველივე შეგეძინება თქვენო, იმიტომ რომ მართლა არ ვერ ნახავთ ესე ადამიანს, რომელიც ცათა სასუფეველს ეძიებდეს და ის თქვათ რაღაც ამ ქვეყნიურზე ასე იყოს მიჯაჭვული და ამის გამო რაღაცა წუხდეს, რომ ან ფული არა აქვს, ან ჯანმრთელობა არ უარგა, ან ვინმე რო გარდაიცვალა, ამის გამო ისეც სასოწარკვეთილებაში რომ თავს იკლავს. არ არსებობს ესეთი ადამიანი, იმიტომ რომ ცათა სასუფევლის ძიებაში ადამიანი იმედითა და ესე იგი ამ სასოებით ტკბება და იმ სიხარულით, იმ მომავალი სიხარულით მუდმივად გახარებულია, რაზეც პავლე ამბობს, რომ მარადის გიხაროდენ. რა არის ეს სიხარული? გლოვის შედეგად მიღებული სიხარულია, იმიტომ რომ ადამიანი ამ ცხოვრებაში ვერ იქნება ესე დალხინებული, იმიტომ რომ გამოდმებით ბრძოლებია, ხომ, ჩვენ სიძგვილებ. თუ ეშმაკისგან შემოტევა, თუ ეშმაკის ხელით კაცთაგან შემოტევა ჩვენზე, ასე რომ გახარებული და ესე დალხინებული ვერასდროს ვერ იქნება და აი ამ გლოვის შედეგი გახლავთ, აი ამ მოთმინების შედეგი გახლავთ, სწორედ ის მარადისი სიხარული, რომელიც ჩვენ საუკუნო ნეტარებას გვპირდება. აქედან გამომდინარე, ყველას უნდა ახსოვდეს ერთი რამ, ეს არის წუთი სოფელი და აქედან არავის არაფერი არ წაუღია. სიმდიდრეს დააგროვე ფრისთვის. ხვალ რომ გახვიდი ამ ქვეყნიდან, სადღამ მიდის ეს შენი სიმდიდრე და სულს რაღაც უშვები მე. აქედან გამომდინარე, მარტივად უნდა იფიქროს ადამიანმა
და არ უნდა გაართულოს თავისი ცხოვრება, ესე რომ რაღაცაზე იყოს ესე მიჯაჭვული, არ შეიძლებოდეს რაღაც არ შეეძლოს რაღაცაზე მოშორება. ეს ნებისმიერ საკითხთან, არა მარტო ვერცხლის მოყარებასთან, არამედ რაღაცა კერპი ვიღაცისთვის შეიძლება იყოს ნარკომანია, ვიღაცისთვის ლოთო, ესეთი მიდრეკილება აქვს და რაღაცას ვერანებებს თავს. მე რეცით როგორ მდგომარეობაშია, რა არის მისთვის ჯოჯოხეთი, რომ სულს გააჩნია მეხსიერება. და ეს მეხსიერება მას გადაჰყვება აუცილებლად, როდესაც გარდაიცვლება და მოთხოვნილება რჩება აი ამ მეხსიერების შედეგად ის, რაც აქ უყვარდა. აი მაგალითად რაღაც ბიციერი ცოდვა, ანუ ნებიანი იყო. ეს მოთხოვნილება რჩება, მაგრამ ვეღარ იკმაყოფილებს აი ამ მოთხოვნილებას, იმიტომ რომ სულს არ შეუძლია ვთქვა ან ჭამა, ან ნარკოტიკის მიღება, ანუ ნებით დაკმაყოფილება. სულია ის. ეს შეუძლია ხორც, ხორცი ტკბება ამით. სული ზიანდება რა. სული ზიანდება. და აქედან გამომდინარე, აი ამ მეხსიერების შედეგად, მოთხოვნილების შედეგად იტანჯება, რომ ვეღარ იკმაყოფილებს ამას. და სწორედ ეს იყოს შეიძლება მისთვის ჯოჯოხეთი. და ბრძოლები განსაკუთრებით დამეთანხმებით ალბათ ძლიერდება დიდ მარხვაში და ბოლო კვირაში, როდესაც თქვა ყველაზე ძიმე დღეებია და როდესაც მართებს ადამიანს ყველაზე მეტად ღვთივსაცნოდ მოქცევა, ამ დროს შეიძლება შემოუტიოს ეშმაკმა, ამ დროს გახდეს უფრო მეტად ამპარტეონი ვიდრე იყო, უფრო მეტად ვერცხლის მოყარე და ასე შემდეგ. აი რას გვირჩევთ, როგორ დავიცვათ თავი ამ ბრძოლებისგან და როგორ გავატაროთ ეს ძიმე დღეები? პირველ რიგში ალბათ ეკლესიაში დგომით უნდა გავატაროთ ეს დღეები, იმიტომ რომ აი როგორც ზემოთ აღნიშნეთ, რაღაც ჩვენს წინაშე ცოცხლდება ეს თითოეული სიუჟეტი და იქ ჩვენ ვკითხულობთ ისეთ ქრისტეს ქმედებებს, რომელიც გვაიძულებს, მე რაღაც სინდის გაგვიღვიძებს და ეს სინდისი გვაიძულებს შემდგომში, რომ ჩვენ როგორ შეიძლება მე მოვიქცეთ ვიღაცას ამპარტავნებით, როდესაც ქრისტე იყო ღმერთი და მან თავის მოციქულებს ფეხები დაბანა. როდესაც ქრისტე იყო ღმერთი და ის დადიოდა მშიერი, მწყურვალი, არანაირი ფუფუნების, ესე იგი, საშუალება მას არ ქონია, დადიოდა ადამიანებში და ემსახურებოდა ადამიანებს. ამბობს კიდეც, რომ მე მოვედი არა იმისთვის, რომ ვიმსახურო ადამიანები, არამედ რათა ვემსახურო. და ვინ ამბობს ამას, არ დაგვავიწყდა, ეს ღმერთი ამბობს. და შენ ადამიანი რომ ხარ, რა გევალება ამ შემთხვევაში? თუ კი ღმერთი აკეთებს ამას და ასრულებს აი ამ მსახურებას, შენ მითუმეტეს მსახური ხარ. ანუ აი რაღაც როგორი მომენტი ადამიანის ცხოვრებაში, მაცხოვარი იწყებს საუბარს იმის შესახებ, რომ მე შემიპყრობენ, შეურაცხყოფას მომაყენებენ, ვნება იქნება და ამ დროს მოციქულები მოდიან მასთან, იაკობი და იოანე ძმები და ეუბნებიან, რომ ერთი სათხოვარი გვაქვსო, რომ იქნებო ჩვენო ერთი მარჯვენით შენსაც დავჯდეთ და ერთი მარცხენით შენსაც. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ამ ტექსტს ისმენენ, რომ მე ხლა შემიპყრობენ და ვნება იქნება, ისინი მაინც რაღაც თითქოს თანამდებობაზე ფიქრობენ. რა არის ადამიანის ბუნება? ხომ წარმო ვერ აღიქვავენ ბოლომდე მოციქულებიც კი, რომ ის ღმერთია. და მაცხოვარი სხვათა შორის, მიუხედავად აი ამ ამბიციური თქმისა, არ ამბობს იმას, რომ არ შეიძლება ეს, რომ გინდოდეს პირველობა. უნდა გინდოდეს პირველობა, ოღონდ როგორ უნდა გინდოდეს, ამას აკონკრეტებს მაცხოვარი. პირველობა შეიძლება იმ შემთხვევაში, გინდა იმ შემთხვევაში, თუ კი იქნები ყველას მსახური. არა ისე როგორ წარმართებიო, რომ თავისი ძალის მიერ არიან ისინი პირველები და ვთქვათ, ვიღაცას მეტი ძალა აქვს და ნაკლებ ძალიანს დაიმონებს და დაიმორჩილებს. არამედ შენ პირველი ხარ მაშინ და თუ გინდა ეს პირველობა, ანუ წინამძღოლობა გინდა, მაშინ უნდა იყო ყველას მსახური, ისევე როგორც თვითონ ქრისტეა, რომ მე მოვედი ამ ქვეყნადო, აი ამ სიტყვებს მაშინ ამბობს, არა რათა ვიმსახურო, არამედ რათა ვემსახურო. ასე რომ ჩვენ ბიბლიური ისტორიიდან ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შეგვიძლია მსგავსი, რომ აი მოსეს ეუბნება უფალი, რომ შენ უნდა იყო წინამძღოლი არის. სასტიკო არს ამბობს მოსე ამას, იმიტომ რომ აცნობიერებს რა არის წინამძღოლობა, იმიტომ რომ ის უნდა იყოს ყველას მსახური. წინამძღოლობა არ არის ფუფუნება, წინამძღოლობა არ არის ის, რომ რბილ სკამში ჩაჯდები და ეს პირველობას გულისხმობ, რბილ სკამში ჩაჯდები და ბრძანებებს გასცემ. ეს არავითარ შემთხვევაში არ იგულისხმება. ხარ ხალხის მსახური. ეს ეხება ერისკაცსაც და ეს ეხება სასულიერო პირსაც, იმიტომ რომ რაც უფრო იერარქიულად მაღლდება ადამიანი, თქვა სასულიერო პირია, მით უფრო მსახურია, მით უფრო უნდა დამდაბლდეს ის ადამიანთა წინაშე. ისევე როგორც ერისკაცი, როგორც თქვა ის თანამდებობაზე მაღლდება, რახანაც ის თქვა მინისტრია, იმას კი არნიშნავს, რომ მას უნდა ემსახურონ. ის არის ხალხის მსახური, იმ ხალხისა, ვის მინისტრობასაც თქვა ის წევს. ასე რომ სულიერი მნიშვნელობით ქრისტე არ გრძალავს ამას, რომ ადამიანს უნდოდეს ეს, შეიძლება აქვს ამისი ნიჭი და უნდოდეს, მაგრამ უნდოდეს ესე, რომ ის უნდა იყოს ხალხის მსახური, აი ამ მნიშვნელობით.
Yeah. Mama, წმინდა იოანე ოქროპირი ბრძანებს, რომ ვინც იმარხულა და არ იმარხულა, მორწმუნე და ნაკლებად მორწმუნე, ყველა შეიძლება მივიდეს აღდგომას ტაძარში, ყველას მოელის უფალი. დიახ, რა თქმა უნდა. აღდგომარის დღესასწაულთა დღესასწაული და ამ დღეს ყველა ხარობს. არიან ადამიანები, რომლებსაც არ უმარხულიათ ეს მარხვა. შეიძლება აი დღემდე, ვთქვათ, არ მისულან ტაძარში. შეიძლება თუ არა ისინი დღეს მაინც მივიდნენ, ვთქვათ, ეს მძიმე დღეები მაინც გაატარონ ეკლესიურად. იცით, როგორ არ შეიძლება, რა თქმა უნდა, შეიძლება. აქ უბრალოდ ერთი რამ არის, რომ თუ კი იცოდნენ მათ, რომ ეს მარხვა შესანახი იყო და უნდა შეენახათ და ესე თქვეს, რომ არა, რა საჭიროა ბოლო კვირას შევინახავ, უნდა შეინახონ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაც ესე კადნიერებით არ უნდა მივიდნენ, რომ ეხლა ჩვენ ერთი კვირა შევინახეთ და ეხლა გვაზიარეთ, ესეთი პრეტენზია არ უნდა გაუჩნდეთ, იმიტომ რომ ესე პატარა ბავშვები მარხულობენ, რომელთაც ჯერ არ მოეთხოვებათ მარხვა, რომ თქვა ბოლო კვირა შეინახავენ და მერე სიხარულით ხვდებიან აღდგომას. ადამიანი, რომელიც ზრდასრულია და ჯანმრთელობას ხელს უწყობს, მან უნდა შეინახოს მარხვა. იოანე ოქროპირი ამას წერს, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიხარულე აღდგომის სიხარული. ცათა სასופევლის კარი გაიხსნა ჩვენთვის და ღმერთი და ადამიანი შერიგდნენ ერთმანეთთან, რომლებიც უბრალოდ იყვნენ, იმიტომ რომ ღმერთი ცათა სასופევლის კარი იყო დაკეტილი და ვერ შედიოდა, წმინდანებიც ვერ შედიოდნენ. წინასწარმეტყველები, ვისაც ჩვენ ვასახელებთ ქრისტეს მოსვლამდე, ვერც ერთი ცათა სასופევლში ვერ შედიოდა. და აღდგომის შედეგად გაიხსნა ეს კარი. ყველა ვინც ღირსი იყო იქ შევიდა და აწი ვინც ღირსი გახდება იქ შევა. ანუ ამ სიხარულზე დიდი რა შეიძლება იყოს ადამიანისთვის. და აი ამ სიხარულის ნიშნად ამბობს იოანე ოქროპირი სწორედ ამას, რომ უნდა ამ სიხარულის გაზიარებით ყველამ უნდა გაიხაროს, მორწმუნემ და არამორწმუნემ, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ხანდახან ჩვენს ცხოვრებაში ხა მე როგორც მოძღვარი ამ პრაქტიკული იმიდან გამომდინარე ვიტყვი, რომ ადამიანი თუ ამას გააკეთებს ისე, რომ ხა დაეზარა მარხვა და მოდი ბოლო კვირას და მერე მივა იმით, რომ ეხლა მე მაზიარეთ, ესე არ უნდა გააკეთოს, მაგრამ თუ კი რაღაც ეხლა შემოვიდა მასში, გაიხსნა რაღაცა ეს სულიერი სიხარული და მართლა მონდომებით მარხულობ, შეიძლება მოხდეს ისეც, რომ ერთი კვირის მარხვაც საკმარისი იყო მისთვის და მოძღვარმა აზიაროს მას. ეს ძალიან ინდივიდუალურია, ესე ვერ ვიტყვით და საზოგადოდ ვერ გამოვაცხადებთ, რომ ვინც იმარხულეთ და ვინც არ იმარხულეთ, ყველა მოდით და ეზიარეთ, ესე არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან აი რაღაც კერძოა, რაღაც პირადულია. ადამიანი მოძღვართან იხსნება და აი ამ გახსნის შედეგად მოხდება, რომ ვიღაცა შეიძლება მართლაც აი ამ ერთკვირიანი მარხვის შედეგად მიეცეს ზიარება, იმიტომ რომ მან გვიან მოეგო გონს და თუ ეხლა ადრიდანვე იცოდა ეს ყველაფერი და სიზარმაცის გამო არ გააკეთა, არა უშავს, მომავალ წელსაც ხო დადგება ეს მარხვა და პეტრე პავლობის მარხვა და სხვა მარხვები და მაშინ იმარხულებს. ეხლა ალბათ მომავალ, როდესაც ადამიანი თვითონ სათანადოდ არ ატარებს მარხვას, თქვათ, არ მარხულობს, არ ცხოვრობს ეკლესიურად, თვითონ აყენებს თავს დღესასწაულის მიღმა გარკვეულ წილად. რა თქმა უნდა, ეკლესიის მიღმა აყენებს საერთოდ თავს, იქიდან გამომდინარე, რომ რა არის ჩვენი ეკლესია? ერთობა, ადამიანთა ერთობა ეკლესია. თორემ ეკლესია შენობა ნაგებობათ არ უნდა აღვიქვავდე ჩვენ, რომ რაღაცა გუმბათიანი შენობა დგას. ეკლესია არის ხალხი და აი ეს ხალხი ემორჩილება იერარქიას, რომელმაც გამოაცხადა ამ შემთხვევაში მოციქულთაგან დაწესებული, რომ ვიწყებთ მარხვას, ყველანი მარხულობთ, გახსნილ და ყველანი ვიხსნილებთ. ანუ აი ამ ლოცვაკურთხევას ემორჩილებით. ვინც არ ემორჩილება აი ამ ლოცვაკურთხევას, ის ეკლესიის გარეთ აყენებს თავის თავს. ძალიან მკაცრი სასჯელი არის დადებული აი ამ კანონთან დაკავშირებით, მოციქულთა კანონი, რომლებიც თვითონ მოციქულებმა დაწერეს, რომ ვინც არ შეინახოს ოთხშაბათი, პარასკევი და დიდმარხვაო, ეს იმითო წერია, რომ მაშინ სხვა მარხვები არ არსებობდა ჯერ კიდევ, დიდმარხვაო, მოკვეთეთ ეკლესიისგან. აი ესეთი მკაცრი განსაზღვრება. აი სხვა სასჯელებთან შეიძლება ნახოთ, რომ რაღაცა შეეშალა, იქ გამოძიებას ავალებს, რატო შეეშალა, როგორ შეეშალა, რაღაცა შემსუბუქება მოხდეს. აქ აი ესეთი მკაცრი განსაზღვრება. და რატომ გახლავთ ესეთი მკაცრი ეს განსაზღვრება, რომ ეკლესიის ერთობას არ ღვევს ესეთი ადამიანი. ანუ მან თავისი თავი თვითონვე მოკვეთა, ჩემი გამოცხადება სულ არ ჭირდება, რომ მოკვეთილი ხარ, იმიტომ რომ თვითონვე მოკვეთა, როდესაც არ შეასრულა მან ეკლესიის ლოცვაკურთხევა და არ იმარხულა. ასე რომ ყველამ უნდა გაითვალისწინოს ეს, ყველამ უნდა მივიდეს მოძღვართან და შეუდგეს მარხვას, შეძლებს და გوارად. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ხა ყურზე და წყალზე და რაღაცა მძიმე ღვაწლში ვამყოფებთ ადამიანებს. მარხვა სხვა რამეა, მხოლოდ საჭმელთან ნუ გაიგივებენ ადამიანები ამას. სულ სხვა რამეა მარხვა, შეიძლება საჭმელი პირიქით გაუხსნილოთ, იმიტომ რომ რაღაც უძლურება კონდეს, მაგრამ სხვა რამე მოეთხოვება. ლოცვითი განწყობა და სულის განწმენდაა მარხვა.
დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, დაგოცეთ მამაკ. წინასწარ მოგილოცავთ და ამდენ წინვალე დღესაც წავს და ხვალინდელ დღეს და ერთმა მრავალს დაგასწრო თქვენ და თქვენი მაყურებელი. დიდი მადლობა. მაყურებელს კი შევახსენებ, გადაცემის სტუმარი იყო საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი. ახლა შვიდგზის ლოცვის